რუსეთის საპრეზიდენტო არჩევნებთან დაკავშირებით უკრაინაში ნგან საქმეთა სამინისტრო განცხადებას ავრცელებს და მოსკოვს აფრთხილებს, რომ მათი მოქალაქეები უკრაინაში არსებულ რუსეთის დიპლომატიურ დაწესებულებებში არჩევნებში მონაწილეობის მიღებას ვერ შეძლებენ. ამასთან უკრაინა რუსეთის საგარეო უწყებას გადამწყვეტ პროტესტს უცხადებს და მოითხოვს რუსეთის მიერ ოკუპირებულ ტერიტორიებზე ყირიმსა და სევასტოპოლში არჩევნები არ ჩაატაროს. ოფიციალური კიევი აცხადებს, რომ მათი ქვეყნის ტერიტორიაზე ხმის მიცემა შესაძლებელი იქნება მხოლოდ რუსეთის მიერ უკრაინის მოთხოვნების სრულად დაკმაყოფ ფილების შემთხვევაში. ქვეყნის ძალოვანი უწყება განმარტავს, რომ სუვერენული უკრაინის ტერიტორიაზე უკანონო არჩევნების ჩატარება საერთაშორისო ნორმების დარღვევას წარმოადგენს. საპრეზიდენტო არჩევნები რუსეთში 18 მარტს გაიმართება.